საქართველოს უკრაინის სოციალურ ურთიერთობათა ინსტიტუტის არაფორმალური პროფესიული განათლების სასწავლო ცენტრი ბოლნისის მუნიციპალიტეტში ოქტომბრის თვიდან იწყებს ფუნქციონირებას, რომელიც მიიღებს მე-9 და მე-12 კლას დამთავრებულებს. ასევე მიიღებიან მე-10, მე-11, მე-12 კლასის მოსწავლეებიც, რომლებიც შეძლებენ სწავლისაგან მოუწყვეტლად დაეუფლონ 15-მდე სხვადასხვა პროფესიას. ინსტიტუტში სწავლება 3-წლიანია, ხოლო გადასახადი წელიწადში 7 სილარია. სოციალურ დაუცველ და ბეჯით მოსწავლეებს ექნება შეღავათები და ისარგებლებენ სტიპენდიით. კურსდამთავრებულები მიიღებენ სასწავლო პროგრამის გავლის დამადასტურებელ 3-ენოვან ოქროს ბეჭდიან დიპლომს. გვაქვს მთელი რიგი პროგრამები, რომლებსაც ვასწავლით საზოგადოებას, სასაკვირველია და ჰყავს სტუდენტი ახალგაზრდობაც. ჩვენი პრიორიტეტი არის დაბალი ფასი უპირველეს ყოვლისა, 7 სილარია წელიწადში გადასახდელი, მაგრამ განთავისუფლებული არიან გადასახადისაგან სოციალურად დაუცველთა ოჯახის წევრები, საქართველოს მთლიანობისათვის დაღუპულთა ოჯახის წევრები. გარდა ამისა, ის ადამიანები, რომლებიც სწავლობენ კარგად და ექნებათ შესაბამისი შეფასება, არამარტო განთავისუფლდებიან გადასახადიდან, არამედ დაინიშნებათ სოლიდური სტიპენდია ყოველთვიურად. პროფესიები არის 15 ფაკულტეტი, გაიხსნება მხოლოდ ის ფაკულტეტი, რომელზედაც იქნება უფრო მეტი მოთხოვნილება. ჩვენ მუშაობთ პროგრამა მინიმუმზე, ჯგუფში უნდა იყოს 20 მოსწავლე, ნუ რამდენი 20-ეულიც იქნება, იმდენი ფაკულტეტი გაიხსნება. ლექტორები იქნებიან ჯერჯერობით ადგილობრივი კადრები, ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მთლიანად ადგილობრივი კადრები იქნებით დაკომპლექტებული, მაგრამ თუ ამის საჭიროება გახდა, ქალაქიდანაც ჩამოვიყვანთ. ფლი რომ მიდია არის არაჩვეულებრივი, ვინაიდან პროფესიული სასწავლებელი დღეს ძალიან მოთხოვნადია. ვფიქრობ, რომ კარგად უნდა განისაზღვროს პრიორიტეტები, კარგად უნდა ჩამოყალიბდეს და მოსწავლემდე კარგად მოვიდეს ინფორმაცია, რას ასწავლიან, რა იქნება ის პროფესიები და ვფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი არის შემდეგ სადაც საქმდებიან ეს მოზარდები. ნამდვილად ძალიან უჭირს ჩვენს რაიონს პროფესიული კადრები ყველა სტრუქტურაში, ვთვლი რომ ძალიან ჭირს და ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ დადებითი ემოციით ვარ განწყობილი და ვფიქრობ, რომ ჩემი მოსწავლეებიც, ვინც დღეს აქ მოვიყვანე, რაღაცა ეტაპზე დაფიქრდებიან და სწორ გადაწყვეტილებას მიიღებენ. მომეწონა ორი ფაკულტეტი, ვეტერინარობა და ფარმაცია. ძალიან მიყვარდა ცხოველები და თუ ვისწავლი კარგად ვეტერინარობას და დავეხმარები ცხოველებს, გამიხარდება ძალიან.